მათ უთხარი რეალურად არ აღვიქვამ პოლიტიკურ მოწინააღმდეგეებად და ადამიანებად, რომლებთაც უნდა ველაპარაკო, რომლებსაც უნდა ვესაუბრო, ან მათ ავიღო დებატებში. გულახდილი ვარ ამას, როდესაც ვამბობ, რომ ასე მჯერა. განსაკუთრებით ბოლო წლებში რატომ იცით, რატომ არ ოკუპირებული აი ამ შეგრძნებით, აი ამ დამოკიდებულებით ვერ ხედავ ამ ადამიანებში უბრალოდ პოლიტიკოსებს, რომლებიც შეიძლება იყვნენ წვავე დაპირისპირებაშიც კი ჩემთან, მე მათთან ვერ ხედავ, რომ ისინი არიან თვითყოფადი ოდნავ მაინც ადამიანები, ვინც პოლიტიკას აკეთებს. რთული ამ ადამიანებს ესაუბრო როგორც ტოლსტოის, როდესაც აპრიორი იცი, რომ ისინი არიან ანგარიშვალდებულნი და არიან სამსახურში, ну რა მნიშვნელობა აქვს ვისი, მაგრამ ну არა ხალხის და არა სახელმწიფოს, არამედ ერთი ადამიანის. ამ ადამიანის სახელს და გვას რა მნიშვნელობა აქვს, ხო ყველამ ვიცით ვინ არის ეს ივანიშვილი. ამიტომ ახლა სათქმელი ჩემთან განსაკუთრებით ამ ადამიანებს ვეღარასოდეს ვეღარაფერი ვეღარ ექნებათ. პოლიტიკაში განსაკუთრებით, არა მხოლოდ პოლიტიკაში, ნებისმიერ სფეროში დამეთანხმება ალბათ თქვენი მაყურებელი, მიშა რომ ძალიან მნიშვნელოვანი არის რაც არ უნდა პროფესიონალი იყო, რაც არ უნდა გიმაგრებდეს ზუგს, გამოცდილება და კვალიფიკაცია, მორალური უპირატესობა. თუ შენ გაქვს თან დიდი მორალური უპირატესობა, ან პირიქით, საერთოდ არ აქვს მორალური უპირატესობა, ძალიან რთულია ამ დროს იყო წარმატებული. ჩემთან მიმართებაში ეს ადამიანები არიან თავიდან ბოლომდე გამოფიტულნი და გამოშიგნულნი რაღაცა მორალური სიმდგრადით. ამიტომ მე ძირითადად ვარჩევ და ვარჩიე, რამდენად გამომივიდა ეს სხვა საკითხია, ვესაუბრო ხალხს, ვის სამსახურშიც ნამდვილად მინდა რომ ვიყო. საქართველოში ამ ტიპის ძალიან ჯერ კიდევ სუსტ ფეხებზე მდგარ დემოკრატიულ სახელმწიფოში პოლიტიკის კეთება არის ძალიან რთული. არ არის ეს ადვილი და თან პოლიტიკას აკეთებდე, თან გინდოდეს წარმატების სხვადასხვა ეტაპებზე გადაიყვანო სახელმწიფო და თან დროს ხარჯავდე ადამიანებთან ურთიერთობის გარკვევაში, რომლებიც არაფერს არ წარმოადგენენ ამ პოლიტიკურ სფეროში, ჩემის აზრით არის არასერიოზულიც კი. იმის მაგივრად ჩვენ საუბრობდით იმ პოტენციალის გამოყენებაზე, რომელიც დღეს ქვეყანას აქვს და უბრალოდ არ ვიყენებთ. ხელის გულზე დევს გასაკეთებელი საქმეები, იმის მაგივრად გამოვიყენოთ ყველა შესაძლებლობა, რომ კოლაფსის მდგომარეობამდე მიყვანილი ეკონომიკა ავამუშაოთ და ამით შევამოგვაროთ საზოგადოებას. იმის მაგივრად, რომ გამოვიყენოთ ქვეყნის ტურისტული სამეწარმეო, არუსი სატრანზიტო პოტენციალი, ხო? ეხლა როდემდე უნდა ვესაუბრო ამ ადამიანებს, რომლებსაც ივანიშვილის მსახურები ჰქვიათ, ხო? იმის მაგივრად, რომ ბატონო ნიკა, თქვენ ახსენეთ მორალური უპირატესობა და აქვე მაყურებელს შევახსენებთ, რომ თქვენ ხართ დეპუტატი, რომელსაც ქართულმა ოცნებამ ორჯერ მოუხსნა იმუნიტეტი და პრაქტიკულად ორჯერ გამოუტანა პოლიტიკური განაჩენი. აქვე გავახსენებ მაყურებელს იმასაც, რომ პარტიის შემთხვევაში ბოიკოტი გრძელდებოდა 7 თვის განმავლობაში და თქვენ შემთხვევაში გამომდინარე იმ პოლიტიკური დევნიდან და იმ პოლიტიკური სასამართლო პროცესიდან, ასე ვთქვათ, პაუზა საპარლამენტო მოღვაწეობაში ცოტა უფრო გრძელი იყო. რა რეალობა დახვდათ აი ამ პაუზის შემდეგ, ასე ვთქვათ, საქართველოს საკანონმდებლო ორგანოში და თქვენი განცხადება, რომ შემოვედი იმისთვის, რომ თქვენ გახვიდეთ აქედან, ნიშნავს თუ არა იმას, რომ თქვენ დღეს დარწმუნდით საკუთარი პარტიის პოლიტიკური გადაწყვეტილების ისტორიაში შესულიყავით პარლამენტში? რა თქმა უნდა, მე ძალიან სერიოზულად ვეკიდები, ალბათ ყველაზე სერიოზულად ვეკიდები კანცლერ არჩევნებს, ვიდრე ნებისმიერ არჩევნებთან მიმართებაში ქონია დამოკიდებულება მაპატიეთ. ოქტომბრის თვეში მე მჯერა თუ მართლა ძალიან მჯერა და ძალიან ხშირად მე ალბათ არ მკარნახობს, არ ამღალატოს, მჯერა რომ ჩვენ დავამარცხეთ ამ რეჟიმს, ისიც მჯერა რომ ოპოზიციურ ველზე ერთსულოვნებას საკმარისი ხარისხით ჩვენ შევძლებთ, რათა ეს რეჟიმი ჩამოვაშოროთ ქვეყნის მმართველობას. აღარ არის ამოცანა ვიწრო პარტიული. ეს არის მართლაც ეროვნული, ჭეშმარიტად ეროვნული ამოცანა ამ რეჟიმის დამარცხება და უთხარი და გავიმეორებ თქვენს ეთერში, რომ თუ კი მართლა შეიძლება რომ პატივი დავდო ამ ადამიანებს, არის ის, რასაც უკვე ვიმეორებ ბოლო დღეები, ეროვნული ამოცანა გაგვიხადეს მათი დამარცხება. ხო, ადამიანები, რომელთა მთავარი ვლება არის მოხვეჭელობა, ადამიანები, რომელთა მთავარი ვლება არის
მოპარვა, ფულის, კორუფცია, ნეპოტიზმი, ხო, ჩვენი მთავარი ვნება არის ამ ქვეყნისთვის სიკეთის მოტანა და კეთილდღეობის გაზრდა და დოულათის შექმნა და არ ჩამითვალოთ უბრალოდ გედმავლობაში, მაგრამ ჯერა ოპოზიციაში, ნაციონალურ მოძრაობაში და არა მხოლოდ სხვა პოლიტიკურ პარტიებში ხედავ არაერთ ლიდერს და წარმომადგენლებს, ვისაც უნარი შესწევს, რომ გამოვიყენოთ ყველა სახის უპირატესობა, რაც შეიძლება ხელისუფლებაში მოსვლის დროს გამოიყენოთ დაწყებული, გამოიყენოთ უპირატესობა არაკორუმპირებული ხელისუფლების, გამოიყენოთ უპირატესობა დაბალი გადასახადების და ძალიან ბევრი რამ შეიძლება აკეთო, რომ აი გასაქცევად გამზადებული ამ ქვეყნიდან საზოგადოებას შეაცვლებინო პოზიცია და ის დატოვო ქვეყანაში და უკვე გაქცეული ამ ქვეყნიდან კარგი გაგებით აიძულო რომ დაბრუნდეს ქვეყანაში და როდესაც ჩვენ გვეყოლება რეალურად ლეგიტიმური და ნამდვილი ხელისუფლება, ეს ყველაფერი აუცილებლად მოხდება. ჩვენ უნდა ვაქციოთ ჩვენი საქმიანობის შედეგად, მაგნიტად უნდა ვაქციოთ ჩვენი საქმე ჩვენი თანამემამულეებისთვის, რაც გულისხმობ მთელ სოფლიოში, მაგნიტად უნდა ვიქცეთ, რომ ისინი დაუბრუნდნენ ჩვენს სახელმწიფოს და ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ოკუპირებულ რეგიონებში ადამიანებმა იწამონ, რომ აი დედაქალაქში თბილისში არსებობს ხელისუფლება, რომელიც ცადა დედამიწასავით განსხვავდება იგივე მაგალითად რუსი ოკუპანტების ხელისუფლების მსგან. ეს შესაძლებლობები ნამდვილად არის. ეხლა ჩვენი მთავარი ვნება რა არის? ეხლა მიშა არ დაგემალოთ, აი თუნდაც აი თბილისზე რო ვისაუბროთ, ხო, მილიონნახევრიანი ქალაქი არის და გვინდა რომ ვაქციოთ დედაქალაქი 1000-1200 კილომეტრის რადიუსში საუკეთესო ტურისტულ და ბიზნეს და არ ვიცი მე სხვადასხვა მიმართულებით დედაქალაქად და ეს ყველაფერი მოხდება ჩვენს რეგიონში ამის პოტენციალი არსებობს რომ აი ამ 1000-1200 კილომეტრის რადიუსში თბილისი იყოს და წამყვანი ქალაქი მათი თავარი ვნება რა არის მათი თავარი ვნება არის უბრალოდ იყვნენ ჩაბლუნები ნეპოტიზმსა და კორუფციაში და ნეპოტიზმისა და კორუფციით სავსე ქალაქი იყოს ჩვენი მთავარი ვნება არის რომ ჩვენ შვილებს და ჩვენ შვილიშვილებს ეამახებოდეთ როდესაც ქვეყნის გარეთ გავლენ ან სამსახურეობრივი მივლინებით ან სასწავლო ასე თქვათ კურსებზე რომ თქვან რომ მე ვარ განვითარებული სახელმწიფოს შვილი და წარმომადგენელი და არ ერიდებული იმის საზღვარგარეთ რომ მე აქ იმიტომ ვარ ქვეყანაში რომ საჩვენებელი მოვიყვანო დედას და მამას გაუგზავნო ფული რომ მან მედიკამენტი იყიდოს მესმის და მით უმეტეს ეს არ არის მხოლოდ თვითმმართველობის არჩევნები არამედ არის ერთგვარი რეფერენდუმი და გზა სამართლებრივად ხელისუფლების და რეჟიმის შეცვლისკენ აუცილებლად უნდა გკითხოთ იმ ინციდენტების შესახებ რომელიც სტომათა დარბაზში მრავლად ვიხილეთ ალბათ ელოდებოდით კიდევაც ასეთი გამოხტომებს უმრავლესობის წარმომადგენლების მხრიდან და ალბათ სიურპრიზი თქვენთვის არ ყოფილა მაგრამ აი კონკრეტულად წყლის ბოთლის შემთხვევასთან დაკავშირებით ირაკლი ზარქუა მოგაწოდათ ეს წყლის ბოთლი და შემდეგ მას უპასუხეთ მაგრამ რამდენიმე წუთის შემდეგ როდესაც თქვენ დატოვეთ დარბაზი მან თქვა რომ ნიკამელია კიდევ ერთხელ გაექცაო შეკითხვებსო და სწორედ ამიტომ დატოვაო დარბაზი თქვენ რას უპასუხებით კონკრეტულ შემთხვევაში ზარქუას ანუ გასაგებია ხა ამ ბატონს ეგონა რომ ხა ყოველდღე გამომიყვანდა და ჩემს სათქმელს ბოლომდე არ ვიტყოდი და გადაიზრდებოდა ჩემი ტრიბუნასთან დგომა არიცი მათთან ფიზიკურ დაპირისპირებაში აი ვაღიარებ შეიძლება პოლიტიკოსი რომელსაც პრეტენზია აქვს იყოს ხელისუფლებაში არ მომავალში რომელჯერ ასე იქნება წარსულში შესაძლებელია მე სხვაგვარი პასუხი გამეცა ამ ადამიანისთვის მაგრამ დღეს კიდევ უფრო მკაფიოდ მაქვს გააზრებული და გაცნობიერებული თუ რატომ ვარ დაკავებული პოლიტიკით მართლაც აი ხემით ტერფამდე მაქვს გააზრებული თუ ხარ პოლიტიკაში გაქვს შესაბამისი ამბიცია ამუნიცია ინტელექტუალური მხარდაჭერა შენს მეგობრებთან ერთად უნდა მაქსიმალურად კონცენტრირდე საქმის კეთებაზე. ახალგაზრდა სახელმწიფო ვართ ჯერ ჩვენ სულ რაღაცა დამოუკიდებლობა ითო ჩვენი სახელმწიფოს 32 წელიწადს და გასაგებია რომ ყველაფერი ვერ იქნებოდა დღეს მდგომარეობით ისე როგორც ჩვენ ვისურვებდით, თუმცა გაცილებით წინ უნდა ყოფილიყავით ეხლა და ბატონ აი ამ დეპუტატთან რატომ უნდა შევიდე მე
ამ დაპირისპირებაში თუნდაც სიტყვიერში ან თუნდაც პოლიტიკურში ეს ყველაფერი ხომ მათი მხრიდან რას ემსახურება რომ მე მოვახდინო სხვა რაღაცებზე ფოკუსი მე როგორც პოლიტიკოსი სხვაგვარად უყურებ ძალიან ბევრ პროცესს და ეს ადამიანები აი როგორ გითხრათ ეხლა მაპატიეთ ამ ალეგორიისთვის აი ზოგჯერ შინაური ცხოველი საყვარელი შინაური ცხოველი მაგალითად შინაური ძაღლი როდესაც შაულის ტოტზე მოგედება და შენ მიდიხარ ხო ეხლა აი დაახლოებით აი ასეთ შტაბეჭირებას ტოვებენ ჩემზე თან ამბობენ რომ ჩვენ არ გვაინტერესებს მელია და 24 საათი საუბრობენ ჩემზე ეხლა თუ მე მათთვის საფრთხეს არ წარმოვადგენ თუ მე მათთვის არ ვარ ოპონენტი ისაუბრო საქმეზე ოღონდ საქმეზე ისაუბრო შეწყვიტო საუბარი ჩემზე ხან ამბობენ რომ ახალი მესეჯი ბოქსი აქვს რომელია არის ფორმალური თავმჯდომარე ამას იმეორებენ 4 დღის განმავლობაში და ამით გონიათ რომ მე მაზიანებენ იმიტომ რომ საქართველოს ვარ ძალიან პატარა ქვეყანა და ყველა ძალიან კარგად იცის რეალურად ვის რა თვითყოფადობა აქვს მე მათგან განსხვავებით და ჩემი თანაპარტიელები მათგან განსხვავებით რეალურად ვართ დამოუკიდებლები ჩვენ საქმიანობაში და ბევრი რამ მოგწონს და ბევრი რამ არ მოგწონს ჩვენს პარტიის შიგნითაც და ამ ყველაფერს ვცვლით რაც შეიძლება სწრაფად და რატომ იცით იმიტომ ჩვენი ამოცანა არ არის რომ პარტია გქონდეს ყოველდღიურად გამართული და ამით ვიამაყოთ ეს პარტია ჩვენთვის არის მექანიზმი შესაძლებლობა რომ ქვეყნის მართვის სათავეებთან სხვა პარტიებთან ერთად მოვიდეს ხელისუფლებაში და ხისერად დავიწყოთ რა თქმა უნდა ბატონიკა კარგია რომ დრო ახსენეთ და ამიტომაც და დავასრულებ დაასრულეთ და შემდეგ შეკითხვაზე გადავიდეთ ამიტომაც იცით რა ძალიან მალე მე მჯერა რომ საქართველოს მოქალაქეებთან ერთად ჩვენ შევცვლით ამ პარლამენტის შემადგენლობას და შემდეგ პარლამენტში სულ სხვა საკითხებზე იქნება საუბარი პროგრესზე ორიენტირებული საუბარი შედგება ამიტომაც დავდექი დღეს მე ამ ტრიბუნასთან ამიტომაც წავედი მე ციხეში ამიტომაც ვცდილობ მე ჩემი შესაძლებლობის ფარგლებში და დავარწმუნო ჩვენი პარტნიორი სახელმწიფოს წარმომადგენლები რომ საქართველოს აქვს შანსი განვითარების ამიტომაც გავივლი ყველა ტალახსა და გუბეს ამიტომაც მივალ ათასობით საქართველოს მოქალაქისთან ჩავხედავ მათ თვალებში ისინი ჩავხედავენ თვალებში და ვეთქვი რომ ჩვენ შეგვიძლია გამარჯვება ჩვენ უნდა ვირწმუნოთ უბრალოდ გამარჯვების და ჩვენ შეგვიძლია ვიყოთ ერთ-ერთი კარგი გაგებით თითით საჩვენებელი სახელმწიფო განვითარების კუთხით ევროპის კონტინენტზე დღეს თუ რამეს მე ნამდვილად ვისურვებდი რაც შეიძლება მალე დაბრუნდეს რწმენა საზოგადოებაში რომ მიუხედავად ძლიერი ვერაგი მოწინააღმდეგისა ჩვენ შევწევთ შესაბამისი ძალა დავამარცხოთ იგი იმიტომ რომ არც მიკვირს ადამიანების რომლებიც ნაწილი მათგანი დროდადრო სასოწარკვეთაში ვარდებიან მაგრამ ეს არის პროცესი ურთულესი და ჩვენ უფლება არ უნდა მივცეთ ჩვენ თავს მოდუნების ამიტომაც მე ვარ ერთის მხრივ ძალიან მონდომებული რომ მალე დასრულდეს ეს პარტაში ამ რეჟიმისა საქართველოში და მეორეს მხრივ ანთებული იმ ჟინით და იმ მოტივაციით რომ აი ერთ ჩვენი დღეს უკვე ყველანი ერთად დემოკრატიული ოპოზიციური ძალები რომელიც დღეს ოპოზიციაში ვართ დავიწყოთ საქმის კეთება და ოდესაც 20-25 წლის შემდეგ მომავლის გადასახედიდან დავინახავთ ჩვენს წარსულს რეტროსპექტივაში მართლა გვეთქვოდეს რომ ჩვენმა თაობამ მიაღწია მნიშვნელოვან წარმატებებს აი ეს შესაძლებლობა ეძლევა დღეს წესი და რიგით ხელისუფლებაში ყოფ პოლიტიკურ კლასს და რითი არიან დაკავებული ეს ცალკე ტრაგედია ნახეთ ნიკა აუცილებლად უნდა გკითხოთ თქვენ სულ 15 წუთის განმავლობაში იდექით ტრიბუნასთან და აი ამ 15 წუთის პასუხად 75 წუთი ითხოვა ქართულმა ოცნებამ და უმრავლესობის გამოსვლები ამ წუთებშიც გრძელდება ილაპარაკეთ უკვე პრინციპში ქართულ ოცნებაზე და ამიტომ ამას დავანებოთ თავი სხვა ოპოზიციურ პარტიებს სხვა ოპოზიციურ ლიდერებს და ძალებს რას ეუბნებით და როგორ აგრძელებთ მათთან ერთად იმ მიზნებისთვის ბრძოლას რაზეც ამ წუთებში საუბრობთ ერთ-ერთი მიზეზი რატომაც მე დღეს ვარ იქ სადაც ვარ და საიდანაც გერთვებით არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩემთვის რომ ახალი ბიძგი მივცე ოპოზიციას გაერთიანებისკენ მე არ მოგატყულებთ აი მე მაქვს ეს ხედვა მე რომ მქონდეს დღეს ორი ღილაკი
და თუ კი ადგილას ხელს მივაჭერდი და პარტია ნაციონალურ მოძრაობა მოვიდოდა ხელისუფლებაში მართვის სადავეებთან ერთპიროვნულად დამოუკიდებლად ამ გარდამავალ ეტაპზე და მეორე ღილაკი მქონდეს და მასზე ხელის მიჭერით კოალიციური ძალებით ჩავიბარებდით ქვეყნის მართვის სადავეებს, მე აუცილებლად მივაჭერდი ღილაკს ნომერ 2-ს, სადაც კოალიციურად შევუდგებით მართვის სადავეებს. რატომ? იმიტომ რომ ჯერა რომ გარდამავალ ეტაპზე, მინიმუმ გარდამავალ ეტაპზე სახელმწიფოს ძალიან ღრმა კრიზისიდან გამოსასვლელად სჭირდება მაქსიმალურად კონსენსუსზე დაფუძნებული ნაბიჯების გადადგმა წინ. ეს იმას არ ნიშნავს, რომ ეხლა იყო პარტიის თავმჯდომარე, არ გინდოდეს რომ შენი პარტია მოვიდეს ერთპიროვნულად მართვის სადავეებთან, მაგრამ ეს რომ არ არის ჩვენი ამოცანა, მხოლოდ ჩვენი ამოცანა არის რომ ისე გავიმეორებ გარდამავალ ეტაპზე მაქსიმალურად იყოს შიდა პოლიტიკური სტაბილურობა, რათა ჩვენ მოგვეცეს შესაძლებლობა თავდაპირველად კონცენტრირდეთ საქმის კეთებაზე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს საიმისოდ, რომ ძალთა გაერთიანება, საერთო ძალისხმევა შედგეს. უნდა გადავდოთ ყოველგვარი გაუგებრობები განზე, გვერდზე, ეს ყველაფერი ხო არავის არ ემახსოვრება. ხო საერთოდ არაფერი არ შემოინახება მემატიანების გარდა, მთავარი დეტალები რჩება ხოლმე ხალხს მეხსიერებაში და ისტორია შემოინახავს თუ აი ამ პლეადან პოლიტიკოსებისაზე რა გავაკეთეთ, ეხლა ვისთან იყო კონკურენციაში ოპოზიციაში ყოფნისას, ეხლა ეს ძალიან უმნიშვნელო დეტალია და მეტიც წვრილმანია. ამიტომ მე მიხარია რომ მაქვს და როგორც არასდროს ალბათ ახლა მეძრევა ალბათ ახლა არის ყველაზე მნიშვნელოვანი ერთობლივ ჩემის აზრით ძალიან არა უბრალოდ ისტორიის წინაშე ჩვენ გავხუნდები. კი ბატონო, ნიკა ძალიან დიდი მადლობა. ნაციონალურ მოძრაობა 30-32% აიღებს, 40% აიღებს. ეს ყველაფერი უმნიშვნელოვანია. თავარი არის, რომ ქვეყანა შედგეს განვითარების გზაზე. ეხლა მე ამ წუთის მდგომარეობით ვერ ხედავ შესაძლებლობას, რომ ხედავდი ამას არ ვისურვებდი, მინდა რომ საზოგადოებაში დავასრულებ და აი ეს მინდა უბრალოდ თქვა საზოგადოებაში იყო არის და იქნება მრავალი პოლიტიკური მწამსის და გემოვნების საქართველოს მოქალაქე, ხო? იმისათვის რომ შიდა პოლიტიკური სტაბილურობას მივახციოთ კიდევ ერთხელ ხალხს გარდამავალ ეტაპზე როგორც მინიმუმ, მნიშვნელოვანია რომ საზოგადოება, რომელიც არის ეკლექტური პოლიტიკური გემოვნების მიხედვით, დაინახოს ხელისუფლებაში თავისი რჩეული. ანუ ეს შესაძლებელია მხოლოდ მოხდეს ერთობით, რასაც ჩვენ ვეძახით და რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანი იქნება მოახლოებულ თვითმმართველობის არჩევნებზე, ვიდრე ჩვენ საუბრობდით ქართული ოცნების დეპუტატები აგრძელებდნენ თქვენთვის პასუხების გაცემას და ეჭვბაქვს რომ